კარიერული წინსვლა და წარმატება სულ თანდასდევს. Ახლაც როგორც უკვე ცნობილია სადებიუტო ალბომს მარტისთვის მეორე ნახევარში გამოსცემს და მიზნისკენ სწრაფვას ახალი ამბებით განაგრძობს. Თუმცა მანამდე ნუცა ბუზალაძემ ალბომში შესული ახალი სიმღერა სახელწოდებით ერთად გვინდა Art FM-ს მოუტანა, სადაც პრემიერა შედგა. Მუსიკა თავად მომღერალს ეკუთვნის, ტექსტის ავტორი კი ირინა სანიკიძეა. Ეს სიმღერაც როგორც ალბომში შესული სხვა დანარჩენი Bravo Records-ში ჩაიწერა. Ნუცასთან ერთად კი Art FM-ის სტუმარი ზაზა შენგელია გახლდათ. Საკმაოდ ცეცხლოვანი და ენერგიული სიმღერა. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდას მოეწონება და იმედი მაქვს, რომ ეს სიმღერა გაიწდება ჩემი ალბომიდან. ერთ-ერთი ჰიტი იქნება. პირველივე გამოჩენიდან, როცა ვნახე ნუცა ტელევიზიით, ძალიან შემიყვარდა, იმიტომ რომ მე პირველ რიგში ვაფასებ მუსიკალურ მხარეს ადამიანში და ნუ მას აქვს ალბათ რა ვიცი, აი ძალიან თითზე ჩამოსაფრელი ადამიანები, რომ ესეთი ვოკალური მონაცემები ჰქონდეს და საოცარი დიაპაზონი აქვს, ხმის უძლიერესი ხმა, რომლითაც შეიძლება გააკეთო ყველაფერი, პრაქტიკულად ყველაფერი, რაც შეიძლება ვოკალურ და მუსიკალურ ინდუსტრიაში ნებისმიერი ამოცანა გადაწყვეტოს. Ნუცა 17 წლიდან წერს სიმღერებს, თუმცა მისი შემოქმედების ფართო მასებისთვის გაცნობა სწორედ ახლა მოინდო, რადგან როგორც თავად ამბობს, აქამდე ერთგვარი კომპლექსები ხელს უშლიდა. ყველაფერს აქვს თავისი დრო, თავისი ასაკი და უნდა გააკეთო მაშინ, აი როცა შენ თვითონ გძნობ, რომ ხარ ამ ყველაფრისთვის მზად და უკვე შეგიძლია. თქვათ, ადრე 17 წლიდან დავიწყე, თუ 17-დან დავიწყე სიმღერების წერა, მაგრამ ესე მედო ცხვენოდა, რომ ვინმესთვის მეჩვენებინა, რატომღაც კომპლექსი მქონდა და ეხლა უკვე რაღაცნაირად ის დრო მოვიდა, როცა შემიძლია და უფრო შემიძლია მუსიკოსებთან კონტაქტი, თქვათ, და აღარ მაქვს ამის კომპლექსი. მართა მუშაობა იყო ძალიან კომფორტული. იმიტომ რომ ძალიან ისეთი შემოქმედებითი ატმოსფერო იყო, მოდის ყველაფერზე უსმენ და არანჟირების ავტორებს, კომპოზიტორებს, ტექსტის ავტორებს, ანუ ძალიან დიალოგური და ისეთი ინტერაქტიული და კონტაქტური მომღერალია და არ არის თქვათ ისეთი, რომ აი მის ასაკში თქვათ თავში კონდეს ავარმილი პირიქით, ძალიან ისეთი თავმდაბალი და ძალიან ჩვეულებრივი უბრალო ადამიანი. მომღერალი ამბობს, რომ კონკურსებმა ბრძოლის უნარიანი გახადა, შესაბამისად არასდროს ჩერდება და მუდამ ახლის ძიებაშია. შედეგს კი მისი გულშემატკივარი ნათლად ხედავს, ის მუდამ აქტუალური და მოთხოვნადია. არასდროს არ მინდა, რომ გავჩერდე რა, ანუ რა ეტაპზეც ვარ და რისი საშუალებაც მაქვს ხოლმე, ხო, იმ ეტაპზე იმას მაქსიმალურად ვიყენებ, ოღონდ არ გავჩერდე. აი სუ ეს მაქვს თავში, რომ რაც არ უნდა იყოს, მთავარია, რომ არ გაჩერდე და არ დანებდე. ბავშვობიდან მიწყობდა დედა ჩემი, რომ ესეთი ხასიათი მქონოდა, უკვე დამოუკიდებელი ადამიანი ვარ და უკვე შემიძლია, რომ მე თვითონ მივიღო გადაწყვეტილებებ, ყველაფერს მე თვითონ ვაკეთებ, მაგრამ ბავშვობას ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, რას შენი მშობლები, რას გეუბნები, როგორ იზრდები, როგორ გარემოში ხარ და იმდენად ხელი შემიწყოს ჩემო ოჯახმა, იმდენად ხელი შემიწყო, რომ ალბათ ეს არის იმ ყველაფრის ფუძე, რაც ეხლა ხდება. რაც შეეხება ოქროს ტალღას, 22 წლის შემსრულებელი აღნიშნავს, რომ წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოება ქართველ მომღერლებს კონკურენტ უნარიანს ხდის და მოტივაციას აძლევს გააკეთონ უფრო მეტი მათი შემოქმედებისთვის. ნუცას ერთ-ერთი სიმღერა კი წელს დაჯილდოებაზე წარდგენილი იქნება. რამოდენიმე ქართული სიმღერა და იქიდან ერთი golden hit-ი აუცილებლად უნდა ამოირჩეს და მე უკვე ფიქრობ, რომელი იქნება, ოღონ ჯერ არ ვიტყვი. რაც შეეხება მის სადებიუტო ალბომს, რომელიც სამენოვანია, ნუცა აღნიშნავს, რომ ინგლისურენოვან სიმღერებზე დიდ იმედებს ამყარებს და ფიქრობს, რომ ჰიტებად იქცევა. მისი გეგმები კი ისეთ მასშტაბებს უკავშირდება, როგორიც MTV-ა. მაგრამ ამაზე ლაპარაკი არ მიყვარს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ვერ იგებს იმას, რაც ჩვენ მიზნად გაქვთ, თქვათ, დასახული და მირჩევნია ხოლმე, რომ არ ველაპარაკო ეგეთ ადამიანებს და ჩემთვის დავიტო, თქვათ, ხვდები, იმიტომ რომ ბევრი საზოგადოება ვერ იგებს, ვერ აღიქვას, მე ეტყვენ თავშია უარ და მე ეტყვენ ეს და ამიტომ ჯობია ჩემთვის დავიტოვო ჩემი მიზნები. ზაზა შენგელია ჩვენთან საუბრისას იმ პიარ კამპანიაზე საუბრობს, რისი მეშვეობითაც ნუცას სიმღერები ფართო მასებზე გავა. ეს ჩვენი ერთობლივი მუშაობა, მათ შორის ჰოლდინგი, ფორტუნა რადიო ჰოლდინგი არის ჩვენი პარტნიორი ამ პროექტზე. ძირითადად ემსახურება ისე, რომ გავაპიაროთ ეს 11-ვე ნამუშევარი, იმიტომ რომ 11-ვე არის ახალი ორიგინალური ჰიტი.
და მათ შორის, ну, რამოდენიმე შეიძლება 4-5 არი მეგაჰიტი ქართული ბაზრისთვის და მე იმედი მაქვს, რომ აი სწორედ ამ PR კამპანიას ტელევიზიით, რადიოთი მოყვება შესაბამისი, ვთქვათ, გაჰიტება ამ სიმღერების და შემდგომში ეს ციკლი დამთავრდება უკვე კლიპის პრეზენტაციის ერთ-ერთ სიმღერაზე და შესაბამისად უკვე ფიზიკური CD ალბომის გამოცემით. Амис мере უკვე გადავწყვიტავ ჩვენ საიტკენ წავიდეთ. Ანუ არის აზრი, რომ ჩვენ რაღაცა ლაივ კონცერტის ფორმატში მოამზადოთ, რომელიც მხარს დაუჭერს და გააძლიერებს, თქვათ, კიდე უფრო ამ გაჰიტებას ამ სიმღერების და ლაივ პროგრამი წარსდგება, ну, სა თქვათ, რაღაცა სხვადასხვა კონცერტებზე. უცხოეთზეც ფიქრობთ, იგივე თურქეთის ბაზარზე, სადაც დღემდე ძალიან კარგად ახსოვდა, ასე თქვათ, უყვარდა, იგონებენ და ჭირდება და ასე შემდეგ. Амитом ერთ-ერთი სიმღერა თურქულ ენაზე შევიტანეთ, ეს ჩემი დაჟინებული მოთხოვნა იყო, იმიტომ რომ ეს უარი ეს თქმა იქნებოდა ისეთ კოზილზე, რომელიც ხელში უჭირავს მომღერალს ამ შემთხვევაში, ეს უზარმაზარი ბექგრაუნდი და პოპულარობა თურქეთის ბაზარზე. Ин альбомის პრეზენტაცია და სიმღერებზე გადაღებული ვიდეო რგოლები გველის. Амас გარდა, ნუცა რომ სიახლეებს არ მოგვაკლებს, амас მეც და თქვენც მარტივად ხვდებით.